მოგესალმებით, ვაგრძელებთ ჩვენი ვლოგების ციკლს სპექტაკლის შემდეგ, რომელიც ხორცილდება საქართველოს შოთა რუსთაველის თეატრისა და კინოს სახელმწიფო უნივერსიტეტის მიერ საქართველოს კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტროს მხარდამჭერით. ჩვენი პროექტის მხარდამჭერია ასევე თუმანიშვილის თეატრი, რომელიც გვითმობს სივრცეს და მადლობა ამ სივრცის დათმობისთვის. ახლა კი წარმოგიდგენთ დღევანდელი ვლოგის სტუმრებს, დისკუსიაში მონაწილეობას მიიღებენ ჩემი კოლეგები, თეატრმცოდნეები, კრიტიკოსები, ქალბატონი მაკა, ვასაძე და ქალბატონი თამთა, ქაჯაია. მოგესალმებით, მეგობრებო. დღევანდელი დისკუსიისთვის შევარჩიეთ თანამედროვე პოლონელი დრამატურგისა და რეჟისორის ანჯეი სარამონოვიჩის პიესა ტესტოსტერონი, რომელიც განხორციელდა ახალგაზრდა რეჟისორის მიერ ნინო მაღლაკელიძე და დამთვალი რეჟისორი მესხიშვილის თეატრში. ეს უკვე მისი მეორე შეხვედრა მესხიშვილის თეატრის მსახიობებთან და ქუთაისის მაყურებელთან და პირველი აღმოჩნდა საკმაოდ წარმატებული და უნდა აღინიშნოს, რომ მეორე სპექტაკლიც ჩვენი ყურადღების ეპიცენტრში მოექცა. კრიტიკოსებს გულისხმობ, სათეატრო საზოგადოებას გულისხმობ ამავდროულად, ძალიან დიდი ინტერესია მის მიმართ და ჩვენ ახლა შევეცდებით გაგიზიაროთ ჩვენი შთაბეჭდილებები ნანახის გარშემო. უნდა აღინიშნოს ის, რომ ნინო მაღლაკელიძე გამოირჩევა განსაკუთრებული უნარებით, რაც იშვიათობა და თითქმის უკვე დეფიციტი გახდა ამ ახალგაზრდა რეჟისორმა იცის მუშაობა მსახიობებთან და ეს ყოველთვის ჩანს მის ყველა ნაწარმოებში. გარდა იმისა, რომ ის საინტერესოდ აგებს მიზან სცენებს, საინტერესო აქვს ყოველთვის მის სპექტაკლებში არის საინტერესო სცენოგრაფია, ასევე ძალიან დიდი როლი ყოველთვის ეკისრება მსახიობებს. მთავარი აქცენტი არის ყოველთვის მსახიობი, პერსონაჟი, გმირი სცენაზე და არ ვიცი ახლა რამდენად დამეთანხმებიან ჩემი კოლეგები, მოდით შევუდგეთ ამ სპექტაკლის განხილვას. აი, რით არის გამორჩეული ის ბოლო პრემიერა, რომელიც ნინო მაღლაკელიძემ შესთავაზა ქუთაისელ მაყურებელს? კი ბატონო, დავიწყებ ლაშა ცოტა უფრო წინა ისტორიით. თქვენ ახსენეთ, რომ ეს არის მეორე დადგმა ნინო მაღლაკელიძის ქუთაისის მესხიშვილის სახელობის დრამატულ სახელმწიფო თეატრში და ამ ახალგაზრდა გოგომ პირველივე თავისი დადგმით უკვე მოიპოვა ამ სპექტაკლმა ყოველწლიურ კონკურსში, რომელსაც ატარებს ხოლმე თეატრალური საზოგადოება. მთავარი ჯილდო, ანუ გრან-პრი მიიღო ამ ქარი ვერხვებში შრიალებს ამ სპექტაკლში. და ყველა, რა თქმა უნდა, დიდი ინტერესით ველოდით, თუმცა მას სხვაგანაც განახორციელა სპექტაკლები, მაგალითად ქუთაისის თოჯინების თეატრში, ასევე თბილისის თოჯინების თეატრში, მაგრამ მაინც უფრო დიდი ინტერესი ჩვენი იყო მის მიმართ მიმართული, რომ აი რას გააკეთებდა მეორე სპექტაკლს. ეს ნაწარმოები კომედიაა პრინციპში და ალბათ დამეთანხმებით იმაში, რომ კომედიის დადგმა არის ძალიან რთული საქმე, ხო? იმიტომ რომ აქ ფაქტიურად დანის პირზე გადიხარ, რომ არ გადაამეტო და არ გადაამლაშო და ისეთი ნაწარმოების შექმნა, რომელშიაც რაც თავარია, იქნება ყველაფერი, ანუ იქნება იუმორიც, იქნება კომედიური მომენტებით, მაგრამ ეს იქნება გემოვნებით გაკეთებული. ზომიერად დიახ და დაბალანსებულად გაკეთებული და სწორედ აი ეს ნაწარმოები, ეს სპექტაკლი უკვე დადგმული არის, მე ვფიქრობ, აი სწორედ გემოვნებით ზომიერად და დაბალანსებულად გაკეთებული. აუცილებლად თქვენ უკვე აღნიშნეთ, რომ ნინო ძალიან კარგად მუშაობს მსახიობებთან და თუ კი ვთქვათ, პირველ სპექტაკლში მან, ნუ, სამ ძალიან კარგ მსახიობთან იმუშავა და ეს უკვე ეს განაცხადი იყო, რომ იგი ძალიან დიდ მნიშვნელობას ანიჭებს სპექტაკლში მსახიობს და გმირის სახის, ანუ შექმნას მსახიობის მიერ, აქ უკვე ბევრად მეტი პერსონაჟია, შვიდი მამაკაცი და ბოლოში ერთი ქალი და მე მინდა ვთქვა, რომ ეს არის ანსამბლური სპექტაკლი, ვერ გამოვყოფ, ვთქვათ, ვერც ერთ სამსახიობო ნამუშევარს, ყველა ერთ
დონეზე მიდის პრინციპში ყოველი სახე და ყოველი პერსონაჟი. აუცილებლად მინდა აღვნიშნო ამ სპექტაკლში ასევე სცენოგრაფია, რომელიც ეკუთვნის შოთიკო ბაგალიშვილს. ეს არ არის სცენა გადატვირთული დეკორაციით. პრინციპში აქ ერთი გრძელი თეთრ სუფრა გადაფარებული და გაწყობილი მაგი დადგას და ამ მაგიდის ირგვლივ და ხო და სცენაზე არის ასევე მოსაწევი ადგილი, სადაც ეს კაცები იკრიბები, ჯიხური, სადაც ეს კაცები იკრიბებიან და ვთქვათ რაღაცა ნაწილი მათი მსჯელობების, მათი დიალოგის თუ მათი დაპირისპირების სწორედ ამ ჯიხურში მიმდინარეობს. რაზეა სპექტაკლი? ეს არის მარადიულ თემაზე პრინციპში, კაცის და ქალის ურთიერთობის შესახებ, ანუ რა ურთიერთობა არსებობს კაცებსა და ქალებს შორის, როგორ უნდა ერთ თუ მეორე სქეს ჰეგემონის ასე ვთქვათ მოპოვება და რა და როგორი აღქმა აქვს კაცს ქალის მიმართ. და ოღონდ ეს ყველაფერი არის ხო გეუბნებით კიდე ერთხელ ვიმეორებ იუმორით, თუმცა არის რაღაცა ისეთი დრამატული ეპიზოდებიც და რა ვიცი, მე ძალიან მომწონს ეს სპექტაკლი და ძალიან კმაყოფილი ვარ და კიდევ ერთხელ დავწმუნდი, რომ ეს არის ძალიან საინტერესო ახალგაზრდა რეჟისორი, რომ ქართულ თეატრს კიდევ ერთი ძალიან საინტერესო ახალგაზრდა რეჟისორი შეემატა ნინო მაღლაკელიძის სახით. თამთამ გამოაქვეყნა რეცენზია ამ სპექტაკლთან დაკავშირებით. მკითხველს შეუძლია გაეცნოს Seattle.ig-ზე რეცენზიების განყოფილებაში, მაგრამ ხო არ გამოგჩა რამე, რაც რეცენზიაში ვერ თქვი და გინდა რომ დაამატო. რატომ გადაწყვიტე? იმიტომ რომ კრიტიკოსები იშვიათად წერენ, მაინც კი ამბოლო დროს გავაქტიურდით საგრძნობლად, მაგრამ მაინც უფრო მეტ სპექტაკლს ვნახულობთ ყოველთვის, ვიდრე ვწერთ. აი რატომ დაწერე? პირველი რაც მინდა აღვნიშნო და დავიწყო თავიდან, მეც რა ნინო მაღლაკელიძე ჯერ ჩვენს თანამედროვეობაში ქალი რეჟისორების დეფიციტია, ასე რომ ვთქვათ, და პირველი რატომაც მომინდა დაწერა იყო ზუსტად ეს, რომ ნინო ქალია. Ну, ყავს კიდე თათა პოპიაშვილი, საფოქელბაქიანი და ასე შემდეგ, მაგრამ მაინც მწირია ეს. კი, ქეთის სამხარაზე. კი, ქეთის სამხარაზე, კი. პირველი ამიტომ, მეორე თემა, რომელიც თვითონ სპექტაკლის გარშემო მიმდინარეობს და ვფიქრობ, რომ აი ეს არის უბრალოდ საინტერესო, იმიტომ რომ დღევანდელობაში, ქართულ საზოგადოებაში, აი ეს ქალისა და მამაკაცის, ანუ გენდერული თანასწორობა და ის, რომ სპექტაკლში არის შვიდი მამაკაცი და ზუსტად ხუთწუთიანი როლი აქვს სოფიო ჩირაძეს, ქალბატონს, მერვე პერსონაჟს. ფაქტობრივად აი სპექტაკლის დასასრულს ხედავთ, რომ ეს ქალი, ანუ ქალი ზოგადად პერსონაჟად არის, ესე პერსონაჟსაც ქალი ქვია თვითონ, სოფოს გარშემო, ანუ ნუ განზოგადებულია ეს სახე, რა თქმა უნდა, არის მის გარშემო აგებული და ხედავთ, რომ ეს შვიდი მამაკაცი, რომელიც საათნახევრის განმავლობაში წვალობს, ჯახირავს, ასე რომ ვთქვათ, უსუსურები აღმოჩნდნენ და ეს შეძლო ზუსტად აი ამ სპექტაკლში დაენახებინა. თითქოს ეს აი ტესტოსტერონის მატების დროს გადადიან ერთმანეთის ცემატყეპაზე, თან ერთმანეთს ადანაშაულებენ, ქალებს განსჭიან და ბოლოს ხედავთ, რომ ეს კაცები აბსოლუტურად უსუსურები არიან. დიახ, და გამოდის ზუსტად ხუთი წუთით უსიტყვოდ სოფიო ჩირაძე უზარმაზარი ამ კონსტრუქციის კალბით, რომელიც მართულია ქვემოდან და მსახიობი მართავს სავარაუდოდ, რომელიც არის გაწყობილი ბუშტებით, რომელიც ძალიან წააგავს ქალის მკერდს. ქალის მკერდს და აი ეს კაცები აბსოლუტურად უსუსურები, რომელიც ერთ მხარესაც როგორც რეცენზიაში მაგ აღნიშნული ვაგინის ფორმა ყლაპავს, ასე რომ ვთქვათ, და ანუ ცემს აბსოლუტურად ყველაფერს პასუხს. კიდევ ერთი რაც მინდა აღვნიშნო, რომ ნინო მაღლაკელიძის პოსტერი მომეწონა პირველი, აი კიდე ამიტომ მომინდა, იმიტომ რომ აი დარწმუნებული ვიყავი, რომ არ არსებობდა, რომ მითუმეტეს მისი პირველი სპექტაკლიდან გამომდინარე ყოფილიყო რაღაც უგემოვნო ან არშემდგარი სპექტაკლი, იმიტომ რომ და პირველი რამაც დამაინტერესა იყო ეს პოსტერი, იმიტომ რომ თქვენ შეგიძლიათ ნახოთ ჰორიზონტალურად ცხედან და რა თქმა უნდა ესეც შეგნებულად აქვს გაკეთებული, რომ შეეძლო ხო მაგალითად გარშემო და ეს ხა სახი ბები. კი, მე პირველად საიდუმლოს ეროვის ასოციაცია ჩემში და შეიძლება ეს პარალელი გავავლოთ. ის გავლება, კი.
და აი ეს პოსტერი იყო კიდე ძალიან საინტერესო, რომელიც ვფიქრობ, რომ დღეს თანამედროვე ქართულ თეატრს მაინც ასე თუ აი ეხა დაიწყეს რა, თითქოს აი პოსტერების შექმნა და ეს პოსტერის მნიშვნელობა გაითავისეს, ასე რომ მე ძალიან კმაყოფილი და ნასიამოვნები დავრჩი იმით, რომ შედგა ძალიან საინტერესო კოლაბორაცია და ერთმანეთი იპოვეს და აღმოაჩინეს კარგმა რეჟისორმა ნინო მაღლაკელიძემ და არაჩვეულებრივმა ერთ-ერთმა ყველაზე გამორჩეულმა სცენოგრაფმა ახალგაზრდა თაობაში შოთა ბაგალიშვილმა. იმიტომ რომ ძალიან იშვიათობა ესეთი თანხვედრა ჰარმონიაში სცენოგრაფის და რეჟისორის ერთად მოქცევა და ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი არის ის, რომ არის კონცეპტუალური აბსოლუტურად ეს სცენოგრაფია ძალიან საინტერესოდ გადაწყვეტილი და ეს პოსტერშიც გამოიხატა. მოდით რამდენიმე სიტყვით მსახიობებსაც შევეხოთ და ამ სპექტაკლში არის მოწვეული ორი მსახიობი. ლექსო ჩემი მესხეთის თეატრიდან და ოზურგეთის თეატრიდან ნიკა ძნელაძე. ამ ხელა მესხიშვილის თეატრი, რომელიც 50-მდე მსახიობს აერთიანებს, ხო, მისი დასი. ბუნებრივია და ლოგიკურია, ნუ რა ვიცი, ნუ ეწინება, რომ დაისვა ესეთი კითხვა. ჩემ თავთან მე დავსვი კითხვა, რომ რატომ გახდა აუცილებელი ამ სახიობების მოწვევა? ნუ თუ ქუთაისის ამოდენა დასის პატრონს, თეატრს არ ყავს მსახიობი. ნუ გასაგებია შეიძლება, რომ რეჟისორს კონკრეტულად ასეთი ტიპაჟები სჭირდება, მაგრამ მე როცა გადავავლე ვებგვერდს თვალი და დას შევხედე, აღმოჩნდა, რომ ახალგაზრდა თაობა ან საშუალო თაობა არ არის მესხიშვილის თეატრში. ესეც არის პრობლემა და საერთოდ ეს პრობლემა, რომ განვაზოგადოთ, მარტო მესხიშვილის თეატრში არ დგას. კი, ზოგადად რეგიონის მსახიობების პრობლემა ძირითადად არის რეგიონის თეატრებში, განსაკუთრებით და დრამატულ თეატრებში, ვგულისხმობ დედაქალაქშიც კი. ქალი მსახიობები, მამაკაც მსახიობები, ახალგაზრდები არის ნაკლებობა და ზოგჯერ რეჟისორს რაღაცის დადგმა რომ მოუნდეს, ვერ გაანაწილებს. და რეჟისორების ნაკლებობაც მაინც ასე თუ ისე კი ყავს, მაგრამ ხო, ბევრი დეფიციტი გვაქვს. განსაკუთრებით პროფესიონალების დეფიციტი ნამდვილად გვაქვს და აი აქ ნამდვილად ეტყობა პროფესიონალი რეჟისორის ხელი ამ მსახიობებს, მიუხედავად იმისა, რომ გამოცდილი მსახიობები დგანან სცენაზე, ასევე ახალგაზრდა მსახიობები, რომლებსაც სხვადასხვა რეჟისორებთან უმუშავიათ. რით მართალია და მე ვეთანხმები მაკას, როცა თქვა, რომ ფაქტობრივად ერთ დონეზეა ეს მსახიობები, მაგრამ ჩვენ ხო ვიცით, რომ ეს მსახიობები სხვა სპექტაკლებში ამ მოწოდების სიმაღლეზე ხშირად არ არიან ხოლმე. ისინი მაინც განსხვავდებიან, ხო, თავისი პროფესიონალიზმის ხარისხით და დონით ერთმანეთისგან, მაგრამ აქ ისია ერთ ყულაბაში ესენი მოქცეული, რომ აი ეს მათ შორის სხვაობა არ ჩანს და არის თუ არა კონკურენცია სცენაზე, მსახიობური კონკურენცია ამ სპექტაკლის მსვლელობის დროს გაგიჩნდა თუ არა? მაკა, ეს განცდა. ლაშა, თქვენ მართალი გძანეთ, რომ რა თქმა უნდა განსაკუთრებით ეს რეგიონის თეატრებს ეხება. რეგიონის თეატრებში ახალგაზრდა თაობის ნაკლებობაა, ხო? და ნუ როგორც თქვენ აღნიშნეთ, მე მეგონა, რომ ეს ნაკლებად იყო მესხიშვილის თეატრში, მაგრამ ნუ აი აღმოჩნდა, თქვენ გადახედეთ დასის შემადგენლობას, რომ ახალგაზრდა თაობა ნაკლებად არის და აი ნინო მაღლაკელიძეს მოუწია ორი ახალ და მსახიობის, ერთი მესხიშვილის თეატრიდან და მეორე ოზურგეთის თეატრიდან მოწვევა, ხო? რაც შეეხება კონკურენციას, კონკურენცია არ ვიცი, ესე მე ვერ დავინახე, უბრალოდ მე იმდენად ანსამბლურია ეს სპექტაკლი და ანუ იმდენად ჯერ ერთი ყველა პერსონაჟს რეჟისორის მიერ მიცემული ამოცანა აბსოლუტურად გაცნობიერებული აქვს და თავიდან ბოლომდე მიყვება და მეორეც ერთი ეს არის აი პარტნიორული უფრო ვიდრე კონკურენტული, ანუ პარტნიორობას აბსოლუტურად ესე თანაბრად უწევენ ახალგაზრდა თაობის მსახიობები და იქ თამაშობენ საშუალო სულხან გოგოლაშვილს. კი ბატონო, აი თქვათ სულხან გოგოლაშვილს უკვე აქვს, ხო, გამოცდილება ნინოსთან მუშაობის. იგი მუშაობდა ეს ქარიალებში შრიალებს ამ სპექტაკლში, არაჩვეულებრივი სახე შექმნა იქაც და სხვათა შორის აი სპექტაკლის მერე მაშინაც იმ პრემიერის მერე და ეხლაც სულხანი ამბობდა, რომ ეს ნუ აი ისეთი რეჟისორია, მსახიობთან ვერ
ვერ მოდრიკავო, ანუ ეთყვის რომ აი ესე უნდა გააკეთოს. ჯერ ისეთი ამუშავებს თავიდან ბოლომდე, ძალიან ისე დატვირთული მუშაობის რეჟიმი აქვს და ასე რომ ვთქვათ, ერთგვარი დიქტატორია ამ შემთხვევაში მსახიობთან მიმართ. ანუ ოღონდ კარგი გაგებით ის, რომ ბოლომდე უნდა გააკეთებინოს ის როლი, რა ჩანაფიქრიც არსებობს და რა კონცეფციაც აქვს მთლიანობაში სპექტაკლს. და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ხო, თქვენ ახსენეთ, რომ და ეს ძალიან კარგია, რომ ნინო მაღლაკელიძე ვთქვათ, აი ამ გზით მიდის, ვთქვათ, იმ გზით რა გზითაც ბატონი თემურ ჩხეიძე მუშაობდა, ხო? ეხა ბატონი მიხეილ თუმანიშვილის სახელობის თეატრში ვიმყოფებით და ვთქვათ, ბატონი მიშა იყო ძალიან ცნობილი, ხო, თუმანიშვილი არტისტთან მუშაობდა. სპექტაკლს ეს ეთყობა, ეთყობა ნამდვილად, რომ რეჟისორმა არტისტებთან იმუშავა და ის, რომ მოუწია ორი ახალგაზრდას მოწვევა, გასაგებია რა მიზეზითაც, ხო? და არც ვთქვათ, არის ახალ მოიქო გადასარევად. გონია, რომ ეს ცუდი, ძალიანაც კარგი გამოცდილებაა, რომ ვთქვათ, აი ესე კოპროდუქციის ტიპის სპექტაკლები შეიქმნას, მოიწვიან სხვა თეატრებიდან და აქედანაც წავიდნენ სხვაგან და რაღაცა. მე მგონია, რომ ეს არაფერს ვერხედა. რეგიონის თეატრებში ძალიან წვავეთ, აღიქვამენ ხოლმე, როდესაც მოწვეული მსახიობი არის. რომ აქ დაილია, კაცო, მსახიობი ამბობენ ხოლმე ამას. და თუ მოიწვევ, მაშინ მაგარი მსახიობი უნდა მოიწვევ, ისეთი, რომლის ალტერნატივა არ არსებობს აქ. მაგრამ აღმოჩნდა, რომ მართლა თურმე ამ თაობის მამაკაცების პრობლემა არის მესხიშვილის თეატრში. თამთა, ხო არის თქვენ ამას მსახიობებზე? კი, აი მაგალითად ეხლა ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი გადაწყვეტილება მიიღო საბოლოო ჯამში, რომ ლექსო ჩემია და ნიკა ძნელაძე მოიწვია, რადგან აი აბსოლუტურად არანაირი განცდა არ იყო, როგორც მაკამ აღნიშნა, რომ ეს მსახიობები თუნდაც ან სხვა თეატრში მოღვაწეობდნენ და ზუსტად აი ის, რომ თაობათა შორის იყო ასაკობრივი სხვაობა, მაინც არ იგრძნობოდა და ეს ალბათ კი არა ნინოს დამსახურებაა რეჟისორის, რომელმაც აი ეს შეძლო და როგორც ქალბატონმა მაკამ აღნიშნა, აი მსახიობებმა თქვეს, როდესაც პრემიერა შედგა და პრემიერის შემდგომ აღნიშნეს, რომ ნინო არის ძალიან ესეთი უძრეკი და მიყვება ბოლომდე აბსოლუტურად ყველაფერს და საბოლოო ჯამში ეს ემჩნევა რეალურად სპექტაკლს. და არა მხოლოდ მსახიობების დამსახურება, რეჟისორის დიდი ლომის სულელი, ასე რომ თქვა. კი, რეჟისორმა მითუმეტეს არა ავტორიტეტული, როდესაც ის მოვიდა ქართულ თეატრში, ფაქტობრივად არავინ არ იცნობდა, მას პეტერბურგში აქვს უმაღლესი პროფესიული განათლება მიღებული და აბსოლუტურად ესე პატრონაჟის გარეშე და მისით უშუალოდ შეაღო მესხიშვილის თეატრის კარი და აქედან გაიცნო ის ყველამ. და ერთ დავამატებ, სპექტაკლში მრავლად არის აი ხამსი სიტყვები გამოყენებული და მე აი ზუსტად ქალბატონმა მაკამ როგორც აღნიშნა დასაწყისში, აი ნამდვილად დანიშნულზე გაიარა, რომ ეს არ ყოფილიყო რაღაცა მდარე პროდუქტი, რომელიც აი მითუმეტეს რეგიონის თეატრში, ხო, რაღაცა უხეშად არის ეს აღსაქმელი, მაგრამ აი ისე მოარგო ეს ყველაფერი და ისე გემოვნებიანად შექმნა, რომ აი იმის განცდა არ გიჩნდება, რომ თეატრში მოსულს პირობით ადგენება რაღაცა უხამსი სიტყვები გესმის და ხიზიანდები და პროტესტი გაქვს. აი ყველაფერი თავიდან ბოლომდე აბსოლუტურად გააზრებული ქონდა ამ გოგოს. კი ბატონო, და ბოლოს ალბათ ისეც უნდა აღვნიშნოთ, რომ ამ სპექტაკლს გარკვეული ხარვეზები ძახლავს, იმიტომ რომ მე კი მესმის ჩვენი აღფრთოვანება, იმიტომ რომ იმდენად ბევრ დორე და დარი ხარისხის პროდუქციას ვახულობთ ჩვენ წლის განმავლობაში ქართულ თეატრში, რომ რაღაცა საშუალო დონის სპექტაკლი რო დაიდგმება, შედევრი გქონია და დაბედნიერები ვართ და გახარებულები ვართ. ამ სპექტაკლსაც აქვს თავის ნაკლოვანებები და მე ვიტყვი ჩემსაც და თქვენს, თუ დაამატებთ, გამიხარდება. პირველი, მე მგონია, რომ ტემპო რიტმის პრობლემა ნამდვილად იყო ყოველ შემთხვევაში საპრემიერო ჩვენებაზე, პირველ წარმოდგენაზე, რაც მე ვნახე განსაკუთრებით შუაში, იმიტომ რომ ტექსტი იმდენად ბევრია, ამას განსაკუთრებული ოსტატობა სჭირდება მართლა თემურ ჩხეიძე და თემურ ჩხეიძესთან ვინც მუშაობდა არტისტები, იმ დონის არტისტები სჭირდება, რომ არც ერთი წამი არ იყოს მოსაწყენი და 2 საათი ნახევარი იყოს ბოლომდე ჩართული სპექტაკლში. ეს ერთი. მეორე, მე მგონია, რომ მაინც აქ განსაკუთრებით ახალგაზრდა და საშუალო თაობის მსახიობებში იკვეთება მეტყველების პრობლემა. განსაკუთრებით ეს იოანე იმედაძესთან იყო შესამშევი გადასარევი ფაქტურა აქვს.
კარგად თამაშობს აბსოლუტურად და საინტერესო პერსონაჟს ხატავს, მაგრამ მისი ხმა იკარგება. იკარგება აბსოლუტურად გეთახმება. ძალიან ძნელია, როდესაც მაყურებელს არ ესმის რას ამბობს მსახიობი. ამიტომ ან მიკროფონები იდგმება ხოლმე იყენებენ ევროპაშიც, ქართულ თეატრშიც, როდესაც ამას ნუ თუ ვერ გრძნობს რეჟისორი რეპეტიციების დროს, იმდენად მიჩვეულია ტექსტი. ეს პრობლემა ნამდვილად არის, რომ ტექსტი ბოლომდე არ მოდის მაყურებლამდე. აბსოლუტურად გეთანხმები. თითო შენიშვნაში იყო ნამდვილად გაწერილი, მაგრამ ეს მაგალითად მე არ აღვნიშნე რეცენზიაში, იმიტომ რომ ჩვენ საპრემიერო ჩვენება ვნახეთ და ვფიქრობ, რომ სპექტაკლმა შეიძლება ჩაჯდეს, ასე რომ ვთქვა, და რეჟისორმა შეთამაშდეს, დიახ, და რეჟისორმა გაითვალისწინოს და მიხვდეს, იმიტომ რომ ჩვენ ვისაუბრეთ კიდევაც და არ იყო ანუ წინააღმდეგი, ეს ამიტომ არ აღვნიშნე, პირობითაც ვამბობ. და მეორე, რაც ეს იმედაძესთან თორნ იოანე ივანე იმედაძესთან განსაკუთრებით იმჩნევდა, დიახ, ეს ტექსტის პრობლემა და ცოტა ხმის ტემბრიც უწყობს მე მგონი ხელს, იმიტომ რომ რაღაცა ისეთი ხმის ტემბრია და დაბალი ხმის ტემბრია და აი ამიტომ ქონდა ეს დაძაბულობა, რომ არ რაც სპექტაკლისთვის საჭიროა და მისაღები კონკრეტულად იმ პერსონაჟისთვის, მაგრამ მიუხედავად ამ დაბალი ხმის რეგისტრისა, ის უნდა ისმოდეს აუცილებლად. რა თქმა უნდა, ეს ამბობს სიტყვას და წინადადებას, ეს უნდა გაიგოს მაყურებელს. ხო, იცი რა, ამ შემთხვევაში მეც, რაც შეეხება პირველ საკითხს, მეთანხმები თამთას, ჩვენ ვნახეთ პრემიერა პირველ დღეს და ну, მე მგონია, რომ როდესაც გათამაშდება ეს სპექტაკლი, შეიძლება ეს პრობლემა მოიხსნას და შეიძლება არ მოიხსნას, არ ვიცი, მაგრამ ну იმედი მაქვს, რომ აი ეს ჩავარდნები, ტემპორიტმის ჩავარდნები, ჯერ ისეთი მსახიობებიც ნერვიულობენ პირველად თამაშობდნენ სპექტაკლს და ეს გასაგები მომენტი იყო და რა თქმა უნდა, მეტყველების პრობლემა ზოგადად ქართულ თეატრში დგას, ზოგადად ხანდახან გონია ხოლმე სპექტაკლს რომ უყურებ, რომ დავყროდი. იმდენად არ მოდის, ეს არ ეხება მხოლოდ ამ კონკრეტულ სპექტაკლს. ეს პრობლემა დღეს დგას ქართული თეატრის წინაშე და რაღაცნაირად უნდა, ვთქვათ, მეტყველების პედაგოგებმა. ალბათ მე ვფიქრობ, რომ დღესაც, აი მე რა რო შენ დაამთავრე და უკვე პროფესიონალი მსახიობი, ყველა თეატრმა მე მგონი უნდა აიყვანოს მეტყველების პედაგოგი და აი ეს მუდმივი ტრენინგები ამ მეტყველებაში უნდა იყოს ყველა თეატრში, იმიტომ რომ მართლა კატასტროფა დღეს ქართულ თეატრში ამ ხრივ და ეს მხარე ნამდვილად გამოსასწორებელია, რა ვიცი. დიდი მადლობა მაყურებელს. ეს დავამატებ, წეღან აღნიშნე, რომ იმდენად ხანდახან დარე პროდუქტის ნახვა გვიწევს, რომ თეატრმცოდნეებს ხანდახან კი გონია მაყურებელს, რომ თეატრმცოდნეები ჩასაფრებულები არიან, რომ რაღაცა ცუდი ნახონ, ცუდი დაწერონ და უხარიათ. ეს არის სრული ტყუილი, იმიტომ რომ ჩვენ როგორც კი ვხედავთ, აი რაღაცა კარგს ხანდახან იმაზე მეტ მნიშვნელობას ვანიჭებთ და გვგონია რომ უკეთესია, იმიტომ რომ ანუ ამის დანახვა და დაკარგვა არ გვინდა და თუნდაც ის პატარა ლაფსუსები რაც არის, შეიძლება თვალი დავხუჭოთ, იმიტომ რომ გავითვალისწინოთ რაღაცეები. Да, ай, ზუსტად ვფიქრობ, რომ ეს სპექტაკლი არის ერთ-ერთი ის სპექტაკლი, რომელიც ნამდვილად სანახავია, იმიტომ არა, რომ შედევრია და განსაკუთრებულია, მაგრამ კარგად სანახავი სპექტაკლია, რომელიც სიამოვნებასაც მოგონიჭებს, გაგართობს და აი ყველაფერი, ყველა კომპონენტი დაგაფიქრებს და რაღაცა განკვეული ემოციით აუცილებლად დატოვებ თეატრს. ეს და მნიშვნელოვანია. აქვს სარგებლობ შემთხვევით და მაყურებელს გეტყვით, რომ კულტურის სამინისტრომ დაამზადა უკვე და ჩაეშვა წარმოებაში ვებგვერდი, ეს არის Theaters G, შეგიძლიათ იპოვოთ და რატო გეუბნებით ახლა ამას, რომ დაინტერესდეთ, მინდა ძალიან ნინო მაღლაკელიძის შემოქმედებით და უკვე ამ პორტალზე განთავსებულია და გადაღებულია ნინო მაღლაკელიძის მიერ ქუთაისის თოჯინების თეატრში დადგმული სპექტაკლი „მახინჯი იხვის ჯუკი“, რომელიც მარტო ბავშვებისთვის კი არა, უფროსთაობისთვისაც არის ძალიან საინტერესო და განსაკუთრებით აქტუალურია მასში წამოწეული თემები და პრობლემები. ამიტომ აუცილებლად ნახეთ, რომელიც გადასარევთ არის გადაღებული და თითქოს დარბაზში ზიხართ ისე არის გადაღებული, ნახეთ ეს სპექტაკლი აუცილებლად და გაეცანით ახალგაზრდა ქართველი რეჟისორების შემოქმედებას და მათ სპექტაკლებს. დიდი მადლობა, შეგახსენებთ, რომ ჩვენი სტუმრები ბლოგის იყვნენ თეატრმცოდნეები მაკა, ვასაძე და თამთა, ქაჯაია. ეს პროექტი ხორცილდება თეატრისა და კინოს სახელმწიფო უნივერსიტეტის მიერ და მთავარი პარტნიორი და მხარდამჭერი პროექტის უკვე წლებია გახლავთ საქართველოს კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტრო და მადლობა თუმანიშვილის თეატრს ამ სივრცის დათმობისთვის. დროებით მომავალ შეხვედრამდე.